და შემდეგი დაპირებება. ძალიან ყურადღებით გისმენთ. გახსნის თარიღი ხომ იყო? ბატონო, 100 საწარმოს გახსნის თარიღი 1 წელიწადში უნდა გახსნილიყო ამაზე. 1 წელიწადში არ უნდა გახსნილიყო 100 საწარმო, უნდა 100 საწარმო მინიმუმ უნდა შექმნილიყო ახალი. ესეც რა თქმა უნდა, 1 წელიწადში მოხდა 100 საწარმოზე მეტის და იქ რაოდენობა რამდენიმე მე დავასახელე, ბოლო ციფრი მე არ მახსოვს და თქვენ კარგად უნდა იცოდეთ, თუ გაინტერესებს, შეგიძლიათ ეხლაც პროცესშივე გადარეკოთ სოფლის მეურნეობის სამინისტროში და ნახავთ, რომ გაცილებით მეტი საწარმო დაფინანსდა ვიდრე 100. ეს არის პასუხიც იმაზეც. მეტი გავაკეთეთ, რაც დაუპირდით, მაგრამ ის ვისაც ესმის და თქვენ ჟურნალისტ რამდენი უნდა გესმოდეს, რომ საწარმო მოведით ჩვენ ერთ წელიწადში, კიდე შევარჩიოთ ვინ დავაფინანსოთ, ის საწარმოებიც მოვიკვლიოთ, მოვიტანოთ, დავამონტაჟოთ და მან მოქმედება დაიწყოს, ეს არასწორია. ის რაც იგულისხმობოდა, იმაზე მეტი გავაკეთეთ. და ამას რაც დრო ჭირდება, ისევე როგორც ფეხძიმებას ერთითვე არ ეყოფა, როგორც რამდენი საუნა იჩქარო, ცხრა ქალბატონიც რომ იყოს, ცხრა თუ უნდა იყოს ერთი ქალბატონი, ხო ფეხძიმე რომ ბავშვი გაჩნდეს. ესევია ის საწარმოზე, ეს კარგად უნდა გააცნობიეროთ და გაიგოთ, რომ ესე არ არის ის, რომ მოვიდა და დაფუძნდა. ამას ად არის საწარმოები. თქვენ ახლა ისე ნუ გადახვალთ, ღვინიაშვილი ესეთი, კარგად დავემახსოვრე გვარი, ნაციონალური მოძრაობის წევრი დეპუტატი. როდესაც უნცირესობას ხვდებოდი პრემიერ-მინისტრად, როდესაც დამამტკიცეს და თუ მამტკიცებდნენ პროცესშივე, ჰქონდა შეხვედრა უნცირესობასთან. და მე ამავდროულად ვაცხადებდი, რომ ჩვენ დავახმარებით გლეხურ მეურნეობას, ფერმულ მეურნეობას, რომ დაახვნათ დათესვაში სასუქების მიწოდებასაც და ესე შემდგომ. ისე იგი და ოქტომბერში დამთავრდა არჩევნები, მე მგონი ოქტომბერშივე მქონდა შეხვედრა და ღვინიაშვილი მეკითხება, სად არის? აბა ის დახნულები რომ ამბობდი, აბა სად არის? დაახლოებით ამასვე გავს ეს საწარმოები, თქვენ გაეცანით კარგად სოფლის მეურნეობიდან ამოიღეთ, მე არ წამოსულა მომზადებული ამისთვის ეხლა რომ არ მეგონა თუ ეს გასი კითხვა იქნებოდა რომ თანაც დაკონკრეტება ჩემს გარშეც კარგად შეგიძლიათ. გიმეორებთ რომ საწარმოებთან დაკავშირებით ჩვენ იმაზე მეტი საწარმო და რამდენი გაკეთდა ამ მიმართულებით კარგად ნახეთ. გავაკეთეთ ისიც რაც არ გვითხოვს. და არ დაპირებივართ, არ დაპირებივართ თუ გნებავთ სამომხმარებლო კრედიტებს, აი საბრუნავი საშუალებები, რასაც ქვია მოსავლიდან მოსავლამდე და ყველაზე დიდი მოთხოვნილება ამაზე გაჩნდა სწორედ და ყველაზე დიდი ყურადღებაც ამას მივაქციეთ. და ესე შემდგომ ძალიან ბევრი რამ გაკეთდა.